მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლუცფერი, თქვენ კი იმყოფებით ჩემ არხზე. მოკლედ, გადავწყვიტე ასეთი ტიპის ვიდეოები დამიდო ამჯერად. მოკლედ დღეს ხო, ეპიზოდებს დავდებთ ხოლმე თასების აქაჩვის რა, მოკლედ. მოკლედ ჩვენი მიზანი იქნება, რომ ავიდეთ 40,000 თასზე. სულ რაღაც 1000 მოიცა და ეხლა ვიგეტყვით 1925 თასი მაკლია მეტი არა. და მოკლედ ამ რამოდენიმე ეპიზოდში უნდა დავდოთ რამოდენიმე ვიდეო და უნდა ავიდეთ მოკლედ. თან მეგობრებო, ასევე შეგიძლიათ ქვემოთ კომენტარებში დამიწეროთ რამე განსხვავებული ჩელენჯი. ეს იქნება ზნელი თუ ადვილი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველაფერს შევასრულებ. და რა ვიცი მეგობრებო, მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააკეთეთ არც ლაიკი. რომ არ გამოტანოთ ჩემი ახალ ვიდეოები ხოლმე. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ ავედით მოკლედ 57 გამომწერზე. ასევე ვიდეოებსაც აქტივი აქვს ხოლმე, თან ძალიან დიდი ჯერჯერობით დასაწყისისთვის ეს ძალიან კაი შედეგია მოკლედ რა. ხო და მოკლედ ეხლა როგორ ავიდეთ 40,000 თასზე რა მარტივად. მოდი ეხლა მე ჩამოვალ დაბლა და დაბალ თასიანებს ავქაჩავ რა. ეს ადრეც უნდა გამიკეთებინა, მაგრამ მეწარებოდა მოკლედ. ეხლა მე რას ვიზავ რა? გაროჩე რამდენი გოკლია ეხლა მაინც 1000 თასი რომ მოვიმატოთ. დაბალი ბრაულერი უნდა ავიყვანოთ 500 თასზე. ერთი, ორი ბრაულერი, არა, სამი ბრაულერი უნდა ავიყვანოთ 500 თასზე და მერე ერთი რამე ავიყვანოთ რა, ის მოვამატოთ 300 და ეგ იქნება რა გაროჩე. ხო, მოდი რითი შევიდეთ ეხლა თან ისე რომ გავაძლიერო, თორე ისე აზრი არ იქნება, რადგან ძალიან ცუდი ბრაულერი იქნება და ხო, როგორ უნდა ავხაჩო ასი არ ვარ. მოკლედ მეგობრებო, გადავწყვიტე, პირველი ესე ამოყვანა, მერე სხვას ავირჩევ კიდევ, მაგამდე ამას ავიყვან 500 თასზე, მერე სხვას ავიყვან 500 თასზე და ეგრე რა. თან ასეთ ცოტა რაღაც გაძლიერებული მყავს, წინა ვიდეო ამის ვიდეო მაქვს, ავიღე წინა ვიდეოში, წინა ვიდეო რა რაღაცა. ერთი ვიდეო მიდევს ამ ბრაულერზე, ავიღე, გავუტესტი კიდევაც, შეგიძლიათ ნახოთ. და ძალიან კაი ბრაულერია, მოდი ბრაულ ბოლში შევალ და ავქაჩავ მოკლედ. კარგი მოკლედ, მოდი აქედან დაგიბრუნდებით. ხო, ეს ბოლო მეჩია და ამ ბრაულერს 500-ზე ავიყვანთ. ხო, ასევე შეგახსენებთ, რომ რენდომებში ვთამაშობ, რაც ძალიან ძნელია რენდომებში თამაში. და უფრო ძნელად ვიქაჩები. ხო ხედავთ, ანუ რა ვიცი, ანუ სად გაქრენ ბრაულერები არ ვიცი, კაროჩე. შეიძლება წავაგოთ კიდევაც ეს ხელი. მე როცა აქ ვარ, აუ. კიდევ მევეჯახი თორე გავიტანე მათ გოლს. აქ ვასი. ავიტანეთ იმიჭედავს ცოტა. ერთ სუპერი მინდა, არა ვერა ვავსე. აბა რა. ეგ არის. პირველი გოლი შევაგდეთ, ეხა ბურთს თუ ავიღებდით. ხო. ახ ბიჭო, სად გადავრჩი? კაროჩე, აია, ეს გაია. ეგ არის. ეგ არის კაროჩე, გამოვიგეთ ჩვენიერი. და გადავიყვანეთ ეს ბრაულერი 510 თასზე. და ეგ არის. ასევე მეგობრებო, 38426 თასზე ვართ უკვე. და სულ ეხლა უნდა გადავიდეთ 38500-ზე რო გადავალთ, დაგვრჩება 1500 თასი. კაი, მოკლედ, მოდი ეხლა კიდევ ერთი ბრაულერი ავქაჩოთ და ამით დავასრულოთ ვიდეო. შევცდები ეხლა ვინმე ისეთი ბრაულერი უნდა ვიპოვო, ვინც ცოტა გაძლიერებული მყავს და ადვილი ასაკად იქნება. კარგი, მოკლედ გადავწყვიტე, შეიდი ამეკაჩა, შეიდი არის ძალიან ძლიერი ბრაულერი, ასევე მოდი ცოტას გავაძლიერებ, მოდი გაჯეც არ უყიდი, ანუ კოინების ხვისთვის მინდა, სხვა ბრაულერისთვის მინდა დავხარჯო. ისედაც არ მაქვს ბევრი კოინი. ამიტომაც სხვა შორის კოინების, ანუ იმენა ერთი პრობლემა მაქვს მარტო აი coin-ების შოვნა რა, აი რა ვიცი, coin-ები მინდა მეტი არაფერი ძმო. კაი, მოკლედ აქ პირველ მატჩში მოდი შემოგთავაზებთ. ბარემ თან უგაცრავად ეს ძალიან ცუდად დავიწყეთ პირველი მატჩი. არ ვიცი, თან რო ველაპარაკობ ხოლმე, ვეღარ ვაზროვნებ და დებილივით შეურაშე. რა უშავს? ვერ ჩემი რენდომები აგერ მყავს. ტომაც არაფერს არ მეშინია ზვებო. არა, ინტერნეტი ვაფშე არ ჭიდავს ნუ. აი ვაფშე არ ჭიდავს იმენა, რა ვიცი, სუფთად ვთამაშობ. ოტყუია ვერ გავარტყი კაც, ჩემია. ეს ასაკეთებს არ ვიცი. ბურთი აიღე ძმაო. არა, მაინც გამარტყა. კაი. მოდი ახლა ცოტა წესრიგად ვითამაშოთ. ეს ხელი უცებ მოვიგოთ. და მერე უკვე კიდევ ერთი მატჩით დაგიბრუნდებით ამით და ეგ არის. პირველი გოლი გავიტანეთ. რადგან Brawl Stars არ ვთამაშობ ხოლმე აი ესე ძალიან რა. ამიტომაც ეპიზოდებს დავდებ ხოლმე, თორე დღესვე ავიდოდი 40,000-ს, პროსტა არ ვთამაშობ Brawl Stars ახლა და. რა ვქნათ ძმებო. და ეგ არის მეორე გოლი შევაგდით. მშვენიერი. გადავიყვანეთ? არა, მაგრამ მოკლედ ეხლა მე გადავიყვან. მოდი ბოლო ვიდეოში შემოგთავაზებთ 500-ზე როცა დავაპირებ გადაყვანას, მაშინ დაგიბრუნებით რა კაროჩე. მოკლედ დაგიბრუნით. და მოკლედ 500-ზე აი ვერ ავწიე ეს ბრაულერი, ვერა და ვერ ავწიე, მოკლედ Brawl Ball-ზე ვთამაშობდი და ანუ ისეთი რენდომები შეხვდე, რომ ანუ რავი, თავსაც კი მოვიკლავდი ეხლა საოცნებობით რა. ჩემი იმენა ნევროზი გამიჩინეს, რა ვიცი, აღარ შემიძლია ძმაო იმენა რა. შანსია რა, ამათან აღარ ვითამაშებ ძმაო იმენა, რა ვიცი. კაროჩე, ხო და მოკლედ გადავწყვიტე 300-ზე შემეჩერებინა და მოკლედ ეხლა ჩავტოვ სოლო-შოუდაუნს, თორე მე Brawl Ball-ზე ამ ბრაულერით დავალთასიან ბრაულერით შემსვლელი მე აღარ ვარ, ამიტომაც მოდი შევიდეთ პირდაპირ. და ხო, მოკლედ ერთი ამ ხელს უწევ მოვიგებ რა, როგორმე და გადავიყვანთ 300-ზე და ესაც დავასრულებთ ამით რა. და შემდეგ ვიდეოში, ნუ 39000-საც დავდებ რა შემდეგ ვიდეოში და რავი, უფრო მეტსაც და რავი, ერთი ორი ვიდეო კიდე მჭირდება რომ ჩავიწერო. აი მოკლედ წინა ვიდეო არ წინა ისა ხელი არ შეიმჩნიოთ უფრო სწორედ რა. იმიტომ რომ არ ვიცოდი ეგ თუ იყო. სხვა ბრაულერი მეგონა ვაფშე და მეც კი. კარგი, დარჩენილია 6 ბრაულერი. 2. შევცდები რომ გავიდე პირველზე. ძალიან ჭედავს და ძალიან ელაშვრება, დილეია. დავიყვანე. ის მეორეზე გავედი, ვიდეო გამეთიშა და მაგიტო ადგილი აღარ მქონდა და 20 მოვიდო ეკრანზე რა გაითიშაო და მაგით გამოდამახტო და მომკლა. არ ვჩვენს აგერ ტრიოზე შევედი და 20 გადავიყვანეთ. და მოკლედ ხო, აქ კი 20 გადავიდოდი 63600-ზე, 14 რანგი მეკიდა, მაგრამ დაიკიდეთ, არა, მერე ვითამაშებ და ცოტა კიდე ავქაჩავ, მოღამს რა ვიქნები. და ხო, მოკლედ დღეს 20 იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ, გამომიწერთ არხი და გაკეთეთ სარსულაკი, მოკლედ ეხლა მე კიდე წავედი და მოკლედ შევხვდებით.